მოგესალმებით. დღეს განვიხილავთ გადანომრის კიდევ ერთი გზა. ვთქვათ, გვაქვს ასეთი ცხრილი, სადაც გამოტოვებული ცარიელი მწკრივები გვაქვს და გვინდა გადავნომროთ ჩვენი ცხრილი. ამისთვის დავწეროთ შემდეგი ფორმულა. პირველ რიგში გამოვიძახოთ if ფორმულა, რომელსაც პირობას ვეტყვით, რომ თუ B2 უჯრა იქნება ცარიელი, ანუ is blank, ანუ იქნება ცარიელი B2. მაშინ დაგვიწეროს არაფერი. ანუ ორი ბრჭყალი დავწეროთ, შუაში არც space უნდა და არც არაფერი, უბრალოდ ორ ბრჭყალს დავწერთ მიმდევრობით. ხოლო თუ არ იქნება ცარიელი, მაშინ დავწეროთ შემდეგი ფორმულა, რომ count a გამოვიძახოთ, სადაც B2 უჯრას დავწერთ, რა თქმა უნდა გავყინავთ B2 უჯრას, შემდეგ ორი წერტილი, ისევ B2 უჯრა და დავხურავთ count a ფორმულას, შემდეგ if ფორმულას დავხურავთ, მივცემთ enter-ს და გავავრცელებთ ჩემ ცხრილზე. გადაინომრება ყველა თანამშრომელი, რომელშიც წერია თანამშრომელი, ხოლო ცარიელები დარჩა ცარიელი მაგრამ მე თუ ცარიელ უჯრაში მაგალითად ჩავწერ ახალ თანამშრომელს, მაგალითად ნიკა გოგოლაძე და მივცემ enter-ს, თავისით მიანიჭა ნომერი და გადაინომრა ხელთავიდან ავტომატურად..